ماذا يفعلون هذا المكان الذي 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 يفعلون فكرة برو أصعب خوابي ترى أثر بيعري شطارة بوليدا أنا أصعب خلاص أرشيو كتير بس أكله بس. كيشين يا؟ أرشيو شيء ثار مشين يا. مغرم ثون ممي خداس دالين كارجي يكنه با. درس هاد بيعري أنا. راوي تيو بانشي أي توندت ممكن يا إيج موديس. ولعان. تودو بيعري أنا ثومي خدا وين كارجي يكنه با مترى. ميرك لامين رغورس بيسي. توداورة كاوي قط سامرو تاي قانة ثوم مودي أنا ممكن سات قط ميقاوت. მე არ მაშინია ხუჩის მაწანწალა ძაღლების უფრო ხშირად მეწოდებიან ხოლმე და ამ დროს რომ მეწოდება მახსენდება ცხოველთა გადარჩენის სახალხო ფრონტი და თიკო რომელიც სრულიად უსასყიდლოდ უვლის ამ საყვარელ ცხოველებს თიკო ეს ვინ არის ეს არის ლუნა ქუთაისის ბავშვისაფრიდან გამოგზავნილი ვარი ვერ დადიოდა და საერთოდ უკანა კიდურებით და რავი მესაჟებით და რაღაცებით დავაყენეთ ფექსს სამწუხაროდ არავის არ უნდა მისი ჯიშის გამო ცხოველთა გადარჩენის სახალხო ფრონტი 2000-ზე მეტ წევრს ითვლის მონსტრი აი ეს გადაეკეტება და მიდი მე გოდი მიუსაფარი ცხოველები, ინვალიდები და ავადმყოფები საზოგადოების შემოწირულობების საშუალებით მკურნალობენ. საზოგადოებას კი ცხოველებთან მიმართებაში ჰუმანიზმს ასწავლიან. ერთი პური მაინც რომ გადააუგდოთ ჩვენ სახლს, აღარ იქნება ის მშიერი შეგვეჩვევა და აღარ დაკვეს არავის. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ცხოვრობს და ოჯახიდან არის ხოლმე წინააღმდეგობები, ალბათ გესმით რა რთულია ცხოველი სახლში. აქ ხომ ესაშვალება რომ ძალიან ბევრმა ცხოველმა აქ იპოვა დროებითი თბილი სახლი, საიდანაც უკვე მე წარმატებით გაჩუქდა. თიკო პრინციპულად ეწინააღმდეგება ძაღლმჭერებს და მუნიციპალურ თავშესაფრებს, თუმცა ჯერ გამოსავალი მაინც ერთი ჰგონია. გამოსავალი არის მასობრივი სტერილიზაცია, მე სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ. ჯერჯერობით საზოგადოება არ არის იმდენეზე ამაღლებული, რომ ეგრეთ წოდებული უჯიშო ძაღლი აიყვანოს. რამდენიმე საათიანი დაკვირვების შედეგად აღმოვაჩინეთ, რომ თბილისის ცენტრალური უბნები უპატრონო ცხოველებისგან თითქმის ცარიელია. მოქალაქეების ზარების საფუძველზე 112-ის სამაშველო სამსახურის მობილური ჯგუფი ცხოველებს იჭერს და მუნიციპალურ თავშესაფარში გადაყავს. ეს დღეობით 70 ძაღლი არის. სიტუაცია სამწუხაროდ ყველა აგრესია ძაღლიდან მოდის ადამიანის ისეთ. თუ ძაღლს თუ არაფერს არ დაუშავებ, არც არაფერს ძაღლი არ დაგიშავებს და არც აგრესიული არ გახდება. და როცა ხდება ადამიანისგან რაღაცა უხეში მოპყრობა, იქიდან ხდება ძაღლის აგრესიის მიღება. სავარაუდოდ აქ არის რამდენიმე ძაღლი, რომელიც არის დაკარგული პატრონს ელოდებიან განაცხადეს განცხადება არის გაკეთებული და სავარაუდოდ პატრონს შეუძლია რომ მოძებნოს გვერდზე და მიაკვლიოს თავის ძაღლს ლამაზია ეს არის გერმანული ნაგაზი ნაო ჩემი ძაღლიც ამონებით იქნებოდი შენ ჭკუიანები და საყვარლები არის ყველაზე ხშირად ცხოველები მოტეხილობებით, ტრავმებით და აგრესიული ქცევის საფუძველზე ხვდებიან. კინოლოგები მათთან 4-5 თვე მუშაობენ, მერე კი მადბეთს მათივე ქცევა წყვეტს. თუ დაექვემდებარება კინოლოგის მუშაობას, ცხოველი და აგრესია ჩაუქრება მაგ შემთხვევაში უკვე, ხო კარგი და თუ არა, მე სამწუხაროდ გვიწევს უკვე ეთანაზია.
აგრესიული ძაღლებს. ცენტრალური უბნებისგან განსხვავებით, მაწანწალა ძაღლების სიმრავლე შეიმჩნევა გარე უბნებში. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში ამბობენ, რომ ვითარება რთულია. თბილისში არასოდეს ჩატარებულა ცხოველების აღწერა. საკანონმდებლო ბაზა კი ვერ მოიცავს ყველა რეგულაციას. მოსახლეობის უსაფრთხოების დაცვასთან ერთად, კანონმა ცხოველთა უფლებების დაცვაზეც უნდა იზრუნოს. კაცდება ცხოველების მოლაპარაკებების წესები, ჩვენ პროექტში გათვალისწინებულია სავალდებულო რეგისტრაცია, რაც საშუალებას მოგცემს კონტროლს დაექვემდებაროს მფლობელობაში არსებული ცხოველები, რომ არ მოხდეს ცხოველების ქუჩაში გაყრა, არ დაემატოს ასე ვთქვათ მაწანწალა ცხოველებს სახლიდან გაგდებული ცხოველების რაოდენობა და თუ ესეთი ფაქტი იქნება, უკვე კონტროლს იქნება დაქვემდებარებული და შესაბამისი საჯარიმო სანქციები იქნება გატარებული მეპატრონის მიმართ. რეალური სიტუაცია კი ასეთია. თავშესაფრიდან გაშვებულ ცხოველს აქვს ეგრეთ წოდებული ბირკა, ანუ ძაღლი შემოწმებულია, ვაქცინირებულია და მეტნაკლებად უსაფრთხო. მთავარია ადამიანებმა დაიცვან მათთან ურთიერთობის წესები. აგრესიას ცხოველები აგრესიით პასუხობენ.